ძალიან გთხოვთ რა, ეს როგორ შეიძლება ესეთი მოქცევა? დაჯექით რა, ბატონო გრიშა, ძალიან გთხოვთ. პირდაპირ ეთერში ვართ, საზოგადოება გიყურეთ და უსმენს თესაუბრს. გეყოფათ ახლა, გეყოფათ, ძალიან გთხოვთ. არ შეიძლება ესეთი რაღაცა, პირდაპირ ეთერში ვართ. ეხლა მე დავშვიდი და გავაგზავნოთ გადაცემა. არ თიშავ ეთერს. გაჩერდით ეხლა, გაჩერდით. მე დამიბრუნებაში ვიქნები. გაჩერდით. დამიბრუნებთ რა. ასე გარეთ. საკმარი ხო გამოხარ გარეთ და იქ დამიბრუნდი. გაჩერდით. არც გარეთ არ ჩიგნით. არ მინდა ეხლა. ამედი ასახედო, შენ რომ თავშენო მე ისეთ მდგომარეობაში ხარ რომ მე კარგად. გაჩუმდი ეხლა. კახა ძალიან გთხოვ, მოდი ახლა სულ. ავიქნები და